ხო. გამარჯობა მეგობრებო, დღეს მე ვარ რუსთავის პარკში, რუსთავის პარკის ტერიტორიაზე. დღეს სპინინგით თევზჭერის ფედერაცია ატარებს ტურნირს და მე ვარ ერთ-ერთი მონაწილე. ვნახოთ აბა დღეს რა გამოგვივა. მე მზად ვარ, სატყუარა უკვე მიყენია. ველოდებით ეხლა სტარტის ხმას. გაისმა უკვე სტარტის ხმა. აი ესეთი პატარა ქორჭილა დავიჭირე სილიკონის ტანტაზე. პირველი თევზი რუსთავის პარკში. კაია. აგერ მე გავუშვებ რა ვიდეოთი. 16. 16. გვარი სახელი? ლევონ პერიხანოვი. აა, ქორჭილა პატარა. აბა. წადი. 16. კარგია. აი, ჩვენი უკვე მეორე ქორჭილა ჩემ საყვარელ ტეილსპინერზე. დამაცადე ბიჭო. მომახსნევინე კაუჭი. აჰა. აი ესეთი აი პაწუკა ქორჭილა. ჩავაგდოთ აბა ეხლა. აი ესეთ ტეილსპინერზე დავიჭირე ჩვენი პაწუკა ქორჭილა. ეს ერთი სწრაფად რო გამიზომო შეგიძლია? გვარი მითხარი? პერიხანოვი. თუ გნახე სწრაფად, აა კი, მოდი. ხო. დაადე, კარგი. 14. 14. ეს რა არის? აბა. დავაი ქორჭილა. წავიდა. კიდე ერთი ესეთი პატარა დავიჭირე აი ამ ჩემ საყვარელ ტეილსპინერზე. აბა აი ესეთი პატარა ქორჭილა. ჩავაგდოთ აბა ბადეში და იქნებ და კიდევ ერთი დავიჭიროთ. ეს უკვე მესამე თევზია. რაო, სად მიდიხარ? აა. გვარი? ციკლაური ნიკოლოზ. აა და ციკლაური, ერთი არ გყავდა. ხადა ო. აქვე აიღო. შენ დაიჭირე კიდე? კი. ბიჭო, ურტყავს, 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 ურტყავს. ოღონდ ეს ძალიან პატარაა. პაწაწკინა ქორჭილა. გაკითხე, ბოლოს უნდა მოვიდე. კი ბატონო. ხო? მოდი, შენი გვარი? პერიხანოვი. პერიხანოვი. პაწაწკინა ქორჭილა. 11. 11. ოპა. და სადა ხარ პერიხანოვი? აგერა. მეტი არა გვაქვს? არა. 13. 13. ოპ, ოპ, ოპ. დავაი აბა. ქორჭილი. წავიდა. ერთი გოგო კიდე და იმასაც მაშინ რაღაცნაირად. ჰოლანდიაში გამოკვეთილი. აი ეს დაარტყა. უნდა კაია რა, გაუსწორდება და სულ იყო. სად? სპინინგი თქვენი დამსახურებით და ყველა და იმ ტურნირებზე დადის თქვენი დამსახურებით უკვე ჰობი აღარ არის, ჩემი აზრით, ესე ვფიქრობ, ეს არის ჩვეულებრივი სპორტი და როგორც ყველა სპორტში არის გამარჯვებული და არის ესე ვთქვათ ნახევრად გამარჯვებული. წაგებული აქ არავინ არ არის რა. იმიტომ რომ მე ხა ვინც ვნახე ძალიან ნუ ბევრი არა, მაგრამ ნუ ესეთი რამოდენიმე პიროვნება იყო, რომელსაც არასწორად ჰქონდა რაღაც მონტაჟი, არასწორი რაღაც სატყუარები და ვცდილობდი ყველასთვის რაღაც ამეხსნა და მე ესე ვფიქრობ, რომ ყველა პიროვნება ვინც მოვიდა იმაზე მეტი რაღაც შეიძინა ამ ტურნირიდან და ყველა ტურნირი ესეთია რა, რომ ტურნირზე რომ მოხვალ, მოიგებ თუ არ მოიგებ, მაინც რაღაცით მიდიხარ და ყველა გამარჯვებული ხართ რა აქ, რო ამოდენიმე ტურნირის მერე თქვენ დახვეწავთ ამ ყველაფერს და შედგებით ჩვეულებრივ ისეთი პროფესიონალი, რომელიც მერე თავის სიტყვას იტყვის. გადავიდეთ დაჯილდოებაზე. Big Fish-ი 29 სანტიმეტრიანი ქორჭილა ნიკოლოზ მალიჩავა. ბრავო! მოიცავ, მოიცავ, აქ მოქცე პრიზები ჩვენი სპონსორებისგან. ესეც შენ. გილოცავთ. მეორე ადგილი. მესამე. მესამე, ხო, მე გოჩი. მესამე ადგილი 79 ქულა ნიკოლოზ ბელქანია. მე დროს რაღაცა მითხრა დავკიდე ხო? მოიცი, კაი, შენ სიგელი გადაეცი. ბოდიში, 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 ლუკა სისაური, შენ ხარ. ლუკა სისაური, ლუკა სისაური. აი ეს და მაღაზია კენჭოსკა შენ დაერვა ჯოხი. აი სერიდა. გამოკიდე ლუკა? შენი და ნიკოლოზის ქულები ერთნაირი იყო და პროგრამულად ესეა რა, ანუ გაჯობა რა, დიდი გაჯობა უფრო. მეორე ადგილი ნიკოლოზ ბელქანია. გილოცავ. მოდი ესენი შენ. აი ყველაფერი ერთად და ფლაგმან ჯორჯიას მარჩუკისგან ჯოხი შენ. წიგნიც. აუ! პირველი ადგილი 83 ქულა, არც თუ ისე ბევრი იყო ამ სხვებისგან. ლუკა ბურჯანაძე. გილოცავ. შენ ერთი და კარგი. ჩვენ ამდენ ბიჭებში ორი გოგო გვყავდა მონაწილე. ყოველთვის რაღაც წინა ზღვის ტურნირზეც ყავდა გოგო, რაღაც სხვა ტურნირებზეც ერთ ორი არ არ ყოლია და ძალიან სასიამოვნოა ეგ. ჩვენთვისაც არის, ლიზი სანიკიძისთვის არის number 1 ფიშინგისგან. უმეტესი მადლობა გიორგი გურამია. და ანანო მორგოშია. სად არის? ანანო. ბოქს ბეითის ხო. სატყუარების კოლოფი. გიო, მოდი გიო. სხვათა შორის, ბოქს ბეითი საინტერესო სატყუარების შეკრა არის ეს კოლოფი. კოლოფში არის რამოდენიმე სატყუარა სილიკონების და არ მოგიწევს რა ბევრი რაღაც შედგენა, შეგიძლია ერთი იყიდო და რამოდენიმე გქონდეს რა. საინტერესო კარგად გატესტილი სატყუარებია. მე ძალიან მომეწონა მომაჩვენეს ეს და მივესალმები. სასიამოვნოა ესეთი ინოვაციები ჩვენთან, ხო.